1-4 ინფლუენსერია ჯინოში. გადიან და გამოდიან, გადიან და გამოდიან. კარგი, დაგინახათ ხალხმა, გადაიღეს ფოტოები კარგი. და სპეციალურად დადიან სულაკო, გავლენ გამოდიან, გავლენ გამოდიან, გავლენ 10 კლუბი გააკეთა. შენ რა სიტყვა? დავეთანხმები აბსოლუტურად. მართალია. და მეტარი ეს იატაცება ციგოიმე არის. დღეს გიტყვები ყველა აღარ ვიზახარ, რა ხო ხარ? მოგეთყვება კარგი სრაკი. მე რეი არის ორღობეებში.